მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. დღის სამი არკანი. ვნახოთ აბა, სამი არკანი რას გეუბნებათ თქვენ? როგორი იქნება ეს დღე თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში, კარიერული თვალსაზრისით, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, პირად ცხოვრებასთან მიმართებაში და საერთოდ თქვენი ჩანაფიქრი. სამ-სამი არკანი ამოვიღოთ და ნახოთ აბა თქვენთვის ინფორმაცია. საჯარო თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ასეთი ვიდეოები, ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დაჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ძალიან გამოგადგეთ ეს ინფორმაცია მთელი დღის განმავლობაში. რასთან უნდა იყოთ ფრთხილად, რა უნდა გაითვალისწინოთ? ნახოთ. თქვენთვის გაიშლება ოქროს ტარო. სამი არკანის ინფორმაცია. ზოგადად, დღევანდელი დღე როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში? ნახოთ. დღევანდელი დღე როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში? დღევანდელი დღე, რისი იმედიც არ გაქვთ? სახტად დარჩებით, პირდაპირ გაგურებული დარჩებით ისეთი მადლი წამოვა თქვენთვის სამყაროდან. ყოველ შემთხვევაში ამისი ნიშნები ჩანს. ფინანსური თვალსაზრისით, დღევანდელი დღე, გამართლება რაღაცა საქმეში, შეიძლება რაღაც სესხის დამტკიცება, მაგრამ სესხის განხილვა არ მინდა, იმიტომ რომ სესხი მაინც ვალია. აი რაღაც საქმის დაწყება, კარგი საქმის, ბიზნესი, ახალი საქმე, ახალი წამოწყება, რაღაცა კრეატიული იდეა. ხო, ეს ზოგადად დღევანდელი დღე აი ასეთი იქნება. ხელშეწყობა აი ამ მიმართულებით, ღვთისმადლი მოდის თქვენზე. ეხლა ნახოთ ცალკეული სფეროები. პირადი ურთიერთობა ნახოთ. პირადი ურთიერთობა. როგორ ხედავს დღევანდელ დღეს ოქროს ტარო თქვენს პირად ურთიერთობას, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს, რა ეტაპზეა თქვენი ურთიერთობა? საინტერესოა, ხო? მიმდინარეობს საჯარო გაშლა. გარანტიას ვერ ვიცლები, რომ ყველაზე რეზონირდება, მაგრამ ეს კი ვიცი, რომ ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს და ვინც ახლა ამოირჩევს ამ ვიდეოს და ვინც ახლა უყურებს, ხო, აი დიდი ალბათობით მასე უნდა ახდეს და მასე უნდა რეზონირდეს. ნახოთ ახლა თქვენი პირადი ურთიერთობა. თქვენი პირადი ურთიერთობა, ნახეთ. შეხვედრა ჩანს თქვენი კონკრეტულ პიროვნებასთან, ძალიან კარგი შეხვედრა ჩანს. მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ. ეს პიროვნება ბოლომდე ვერ მოკლებათ რაღაც თქვენს ინტერესებზე. რაღაც ისეთი სიჯიუტე თუ რაღაც ამპარტავნება თუ თავის დაფასება აქვს რაღაც ისეთი, მაგრამ აქვს მას სურვილი, რომ თქვენთან იყოს, რომ თქვენ შეხვდეთ. რაღაცნაირად თავს იფასებს ეს პიროვნება. სულ ტყუილად, იმიტომ რომ თქვენ მისთვის ძალიან ძვირფასი ხართ, ძალიან მოეწონებით. ძალიან მაგიური ქალბატონი ამოდის აქ. დაინტერესებულია ეს პიროვნება, უბრალოდ დაინტერესდება თქვენით, იმიტომ რომ თქვენგან ასე ადვილად გასვლა ვერ მოხერხდება. თავის ვნებებს, თავის სურვილს ვერ მოერევა ეს პიროვნება, იმდენად საინტერესო იქნებით თქვენ მისთვის. მოკლედ, თქვენს ხელთ აღმოჩნდება ეს პიროვნება, აი ესე გეყოლებათ ეს პიროვნება. მოდით აქვე დაგაინტერესებათ ალბათ. აი ამ დღის გადასახედიდან, აი ეს სამი არკანი რომ განვავრცოთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, რა ინფორმაცია იქნება აბა? ვნახოთ, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. ნახეთ, აქ სურვილი არის. სურვილი არის დიდი,
პიროვნება, რომელიც თქვენ გაგვერდებათ, მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ არ აქვს ინტერესი. პირიქი, დიდი ინტერესი აქვს და ელოდება. ელოდება შესაბამის მომენტს, რომ ის მოტრიალდეს და ასე ვთქვათ, თქვენ მოგაქციოთ ყურადღება და ეს ყურადღება იქნება ძალიან, ძალიან ცეცხლოვანი, ძალიან დაინტერესებული. ძალიან აი დიდი ინტერესით არის თქვენს მიმართ. წარმატებული პიროვნება ჩანს სხვადასხვაშორის. და არის გამოუთქმელი. აი ვერ გამოსვავს, იცით, რაღაც აი თავის ნაჭუჭში რომ იხარშება თუ როგორ ვთქვა ესე. ხო. ამ ურთიერთობიდან მოქრის რაღაც ძალიან ისეთი დიდი ბედნიერება ნახეთ. დიდი ბედნიერება, რომელიც თქვენს ხელთ არის. ნახეთ ეს პიროვნება როგორ ამოდის. მაგიური. ესეც სხვადასხვაშორის, აი თქვენ ხო ხართ ესეთი ქალბატონი, რომ მაგიური ქალბატონი ხო? და ეს პიროვნებაც ამჟღავნებს მე ძალიან ისეთ ქარიზმას, ძალიან მიმზიდველობას. მოკლედ ორივე ამოხვედით ესე. დედოფალი, კვერთხების დედოფალი და მეფე, კვერთხების მეფე. აი ასეთნაირად ნახეთ. ეს მეფე თქვენკენ იყურება. მაგრამ აი ხომ ხედავთ, ორივე კვერთხების არის, ხო? მაღალი არკანები, მაღალი არკანები, მაგრამ ეს მაინც თქვენკენ იყურება, ასე რომ თქვენ ხართ წამყვანი ამ ურთიერთობაში. თქვენზეა დამოკიდებული აი ეს კვერთხების მეფე, თქვენ უფრო ძლიერი ხართ. ეს რაც შეეხება დღის ამ არკანს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. შემდეგ, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამი არკანის ინფორმაცია. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ახოთება, დღის სამი არკანი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ჩემო კარგო, აქ ხდება რაღაც ურთიერთწინააღმდეგობრიობა თქვენს პირად ურთიერთობასა და კარიერა, ბიზნეს, ფინანსებთან დაკავშირებით. თქვენთვის რომელიც უფრო ძვირფასი იქნება, ის აირჩიეთ, იმიტომ რომ ორივე ერთად არ გამოვა. თუ თქვენ გინდათ ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, მაშინ იცოდეთ, რომ ეს პიროვნება გავა თქვენი ცხოვრებიდან. მაგრამ თუ აირჩიეთ თქვენ ამ პიროვნებას, მაშინ ამას დააკლდება ყურადღება და ენერგია ფინანსებს. გესმით, ხო? აი ესეთი სიტუაცია. ორივე ერთად არ გამოვა. იმიტომ რომ თქვენი ყურადღება საითაც მიდის, იქით მიდის თქვენი ენერგიაც. საერთოდ ზოგადად ასია. საითაც მიდის თქვენი ყურადღება, იქით მიდის ენერგია. თქვენ ყურადღებას ამ ეტაპზე უთმობთ პირად ურთიერთობას და ფინანსები ცოტა უკანიხევს. გესმით? მაშინ იცით რა ქენით, დაბალანსდით. ოქროშუალედი დაიჭირეთ. თუ გინდათ რომ არც ერთი მხარე დაზარალდეს და არც მეორე. ორივეში რაღაცას მიაღწიოთ. მაგრამ ეს იქნება, როგორი მიღწევა, იცით, რომ არც იქით და არც აქეთ. რაღაც აი ესეთი სიტუაცია იქნება. აი ესე. ახლა არ მინდა ეს გაჩვენოთ, რატომ უნდა დაგაპროგრამოთ. ფინანსურ ჩანაფიქრის მიღწევასთან დაკავშირებით ჩანს პირადი ურთიერთობის გაგუჭება. ამიტომ თქვენ თვითონ აირჩიეთ, რომელზე გააკეთებთ პრიორიტეტს. პრიორიტეტული რომელი საკითხი იქნება. ეს თქვენი გადასაწყვეტია. მესმის, ისიც გინდათ და ისიც, მაგრამ ორივე ერთად ვერ გამოვა. იმიტომ რომ პირადი ურთიერთობა, ეს არის მეორე ენერგეტიკული არხი. ფინანსები კი ემსახურება, ფინანსებს ემსახურება პირველი და მესამე ენერგეტიკული არხები. ხო და თუ მეორე ენერგეტიკულ არხმას თანთქა პირველი და მესამე ენერგეტიკული არხის ენერგია, წარმოიდგინეთ, დაზარალდება ფინანსები, ხო? დაზარალდება. კარგით, თქვენი გადასაწყვეტია იფიქრეთ, რომელიც უფრო ძვირფასია, ის იმას მიყევით. შემდეგ მესამე ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის სამი არკანი.
ჯანმრთელობის სამი არკანი. ჯანმრთელობა, თქვენ ჯანმრთელობას თუ რამე გააფუჭებს, ეს არის სიყვარული. ძალიან დიდი სიყვარული იცით. ძალიან გიყვართ პარტნიორი. ამიტომ დაიკავეთ ოქროს შუალედი, დაიჭირეთ ხახნო ოქროს შუალედი. სამყაროს არ უყვარს გადაჭარბებულობა. ზომიერება არის ყველაფერში საჭირო. თქვენ სავში დარწმუნებული ხართ, რომ არაფერი არ გეშლებათ. თქვენ სავში დარწმუნებული ხართ, რომ უნდა გიყვარდეთ და ასე უნდა გიყვარდეთ კი ბატონო, სიყვარულს ვინ გიშლით, მაგრამ სიყვარულში დაიცავით ზომიერება. იმიტომ რომ ეს თქვენს ემოციებს ვნებს უბრალოდ, გესმით? ძალიან დიდი ენერგია, ენერგიას გზავნით მისკენ. ძალიან დიდ ენერგიას და თქვენ სუსტდებით ასე. ეს იწვევს თქვენში ემოციურ ლაბილობას, ემოციურ გაუწონასწორებლობას, უკვე ვეღარ აქცევთ თავს ყურადღებას სხვა რამეებს, ნუ რაღაც აი ესეთი ინფორმაცია. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ემოციები სიყვარულთან დაკავშირებით, დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება. აბა ვნახოთ, ეს გადაჭარბებული სიყვარული რას მოგიტანთ? გადაჭარბებული სიყვარული რას მოგიტანთ? გადაჭარბებული სიყვარული მოგიტანთ იმას, რომ რაც უფრო მეტად გეყარება, უფრო მეტ სიჯიუტეც გამოიჩენს ის საწინააღმდეგო პიროვნება. რაც უფრო ინტერესში ჩააგდებთ, უფრო დაინტერესდება ისიც. მიხვდით? თქვენი ხრიკი გქონდეთ, თქვენი სიბრძნე გქონდეთ, თქვენი ეშმაკობა გქონდეთ. ცოტა დააკელით სიყვარული, მოუარეთ საკუთარ თავს, გაიპრანჯეთ, გადით გარეთ, აეჭვიანეთ, დაინტერესდეს ეს პიროვნება. შეძლეულ ხორც ძაღლიც არ ეტანებო, არ გაგიგიათ, ჩემო კარგებო. საინტერესოდ წარმოაჩინეთ თქვენი თავი, ნუ იქნებით წაკითხული წიგნი. ასე რომ შევატაროსაგან. დაიფასეთ თავი. პიროვნება აეჭვიანეთ. ნუ სთავაზობთ ყველაფერს. ნუ სთავაზობთ. დაიტოვეთ ცოტა რაღაცა სამოძრაო სივრცე თქვენთვის. ნუ იხარჯებით. თუ გინდათ რომ დაგიბრუნდეთ ეს პიროვნება. აი ეს არის ერთადერთი გზა. თუ გინდათ რომ დააინტერესოთ ეს პიროვნება, თუ გინდათ რომ მან ნაბიჯები გადმოდგას ამ პიროვნებამ, ნუ დაურეკავთ, მოითმინეთ ერთი კვირა. იმიტომ ეს პიროვნება ძალიან კარგად გრძნობდა თქვენთან თავს, ძალიან კომფორტულად. მოენატრება ის კომფორტი ისევ, მოენატრება თქვენი ალერსი, თქვენი გრძნობები, თქვენი სიყვარული, მოენატრება. და იფიქროს, სადაიკარგა ეს ადამიანი. მოანატრეთ თქვენი თავი. ხო შეიძლება. მოანატრეთ თქვენი თავი და მოიგებთ. მოანატრეთ თქვენი თავი და მოიგებთ. თქვენს ჯანმრთელობას გაუფრთხილდით. და დღის სამი არკანი, თქვენი ჩანაფიქრი, ნახოთ აბა. თქვენი ჩანაფიქრი, დღის სამი არკანი. როგორ ხედავს სამი არკანი თქვენს ჩანაფიქრს დღეს? დღის სამი არკანი. თქვენ ჩანხართ დღევანდელ დღეს გამარჯვებული, წარმატებული, ბედნიერი. ნახეთ, აი ეს არის თქვენი წარმატების არკანი, ჩანს გზა. შეიძლება გზაც იყოს, ან თქვენკენ მოდის, უბრალოდ ძალიან ჩქარი ტემპით მოდის რაღაცა ბედნიერება და კმაყოფილება. წარმატებული არკანი. შეგძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ, როგორც წამყვანი ბედნიერი არკანი დღევანდელი დღის. თქვენთვის ინფორმაცია ტაროს არხზე. დიდი მადლობა, რომ იყურეთ. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე და მოგეწოდათ ინფორმაცია, სამი კარტის ინფორმაცია სხვადასხვა სფეროებში. პირადი განვიხილეთ, ჯანმრთელობა განვიხილეთ, თქვენი ჩანაფიქრი, ფინანსური და ასე შემდეგ. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგცეთ აი ესეთი მშვენიერი ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციით უკვე ხართ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ და მირეკოთ 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ ამ მესიჯზე, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ დღევანდელი დღე, ყოფილიყოს ბედნიერი, სურვილების ასრულების დღე. და აი ეს მინიშნებები, რაც დღეს
აი საწყისი რაღაცა ნიშნები ყოფილიყოს ბედნიერების მომასწავლებელი. და დღევანდელი დღით დაწყებულიყოს მომავალი დღეების ბედნიერება და მომავალი თქვენი ცხოვრების ბედნიერება. მომავალ შეხვედრამდე.